საერთაშორისო თამაშების მონაწილე სამხედრო მოსამსახურეები საქართველოში დაბრუნდნენ. მათ თბილისის საერთაშორისო აეროპორტში თავდაცვის მინისტრი ლევან იზორია დახვდა. კანადაში სამხედროებმა მჯდომარე ფრენბურთში ოქროს მედლები მოიპოვეს. ფინალურ შეხვედრაში ქართული სამხედროების ნაკრები გაერთიანებული სამეფოს ნაკრებს დაუპირისპირდა და დაძაბულ შეხვედრაში გამარჯვება მოიპოვა. საბრძოლო მოქმედებების დროს და საერთაშორისო სამშვიდობო მისიებში დაჭრილი და დაშავებული სამხედროების დაკომპლექტებულმა 15-კაციანმა გუნდმა კანადაში გამართულ ძლიერთა თამაშებში სპორტის ექვს სახეობაში ასპარეზა. გაერთიანებული სამეფოს პრინცის ჰარის პატრონაჟით გამართულ ძლიერ თამაშებში მათ მესამედ მიიღეს მონაწილეობა. ეს ჩვენს დაჭრილ სამხედრო მოსამსახურეებს მიულოცეთ დიდი გამარჯვება. მათ ძლიერთა თამაშებში დაამტკიცეს, რომ ძლიერთა შორის არის უძლიერნესნი, მოიპოვეს ოქროს მედლები და გვიჩვენეს მაგალითი იმისა, თუ როგორ უნდა იბრძოლო იმისთვის, რომ შეინარჩუნოს სიცოცხლე. ჩვენ ძლიერთა თამაშებში მოიპოვეთ ოქროს მედლები, მჯდომარე ფრენბურთში ჩამოვიტანეთ 9 მედალი. სხვადასხვა სპორტის სახეობებში გავედით მერვედ ფინალში, რაც სადაც პირველად მივიღეთ მონაწილეობა და უკვე შეიძლება შევაფასოთ კარგ შედეგად და მომავალ ძლიერთა თამაშებში მოვიღეთ უკეთეს შედეგს.